გაიმარჯვება მეგობრებო. მე ვარ ბარბარე, 6 წლის. მე უნდა ჩავწერო ინგლისურის ვიდეო გაკვეთილები და ვისაც გსურთ შემომიერთდით. მე არ გაძველებთ. ეს იქნება პირველი გაკვეთილი. და მოკლედ დავიწყოთ. ეს პირველი გაკვეთილია. Hi-ს ვიყენებთ იმ შემთხვევაში, როცა თქვენ მეგობრებთან ერთად ხართ და ოჯახის წევრებთან ერთად. და hello-ს ვიყენებთ იმ შემთხვევაში, თუ აი ყველასთან ვიყენებთ hello-ს, ყველასთან ვიყენებთ. და გაიმეორებთ ჩემთან ერთად. Hi, hi, hi. ახლა კი თქვენ. ეხლა მეორენაირად. Hello, hello, hello. ახლა თქვენ. ახლა შემდეგი სიტყვა. Hello. შემდეგი სიტყვა არის what's your name? ეს ნიშნავს რა ქვია შენ. მე ვუპასუხებ I am ბარბარე. ნიშნავს მე მქვია ბარბარე. ახლა გადავაბათ. ახლა კი შემდეგი სიტყვა. ვიტყვი ერთ წამით. შემდეგი სიტყვა არის what's your name? What's your name ნიშნავს რა ქვია შენ. უპასუხებ I am ბარბარე. ეს ნიშნავს მე მქვია ბარბარე. ახლა ეს ორი სიტყვა გადავაბათ. Hi, hello და what's your name? ეს სიტყვები. მესამე, გოგო და ბიჭი. Girls არის გოგოები და ბიჭები boys. Girls და boys. Girls არის გოგოები, ბიჭები არის boys. ეს იყო სულ ჩვენი გაკვეთილი. დღევანდელი გაკვეთილი და დაელოდეთ მეორე გაკვეთილს. ნახვამდის.